მაისს რუსთაველის თეატრის დიდ დარბაზში ცნობილი ქართველი მომღერალი მანანა მენაბდე საქველმოქმედო კონცერტ მარათონს გამართავს. კონცერტიდან შემოსული თანხა მთლიანად დიმიტრი ცინცაძის სახელობის საქველმოქმედო ფონდში გადაირიცხება. მომღერალი მსმენელის წინაშე კამერულ ორკესტრ კამარეტა ჯორჯიასთან და მოსკოვში მოღვაწე ქართულ პიანისტ ნიკა ნიკვაშვილთან ერთად წარსდგება. კონცერტზე მანანა მენაბდე სიმღერებს თავისი ძველი და ახალი რეპერტუარიდან შეასრულებს. ღონისძიების მხარდამჭერები თბილისის მერია და კულტურის სამინისტრო არიან. დიდი ხნის ოცნება იყო ჩემთვის, რომ მე საქველმოქმედო კონცერტი ჩამეტარებინა და დახმარებოდი ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს. რეპერტუარი ერთ მხრივ არის ძველი, ოღონდ ახლებურად გაჟღერებული ჩემი ძველი რეპერტუარიდან. ეს კონცერტი იქნება მარათონი და მოზიდული თანხები მიემართება ქველმოქმედებისკენ. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ერთის მხრივ ხელი შეუწყოთ კულტურის განვითარებას, ვასიამოვნოთ ქართული მაყურებული და მეორეს მხრივ ქველმოქმედებასაც შეუწყოთ ხელი. ძალიან საინტერესო შერწყმა იქნება კამერატას მუსიკა, ქალბატონი მანანას შესრულება. ვიმედოვნებ, რომ ეს კონცერტი იქნება. ვიმედოვნებ კი არა, დარწმუნებული ვარ, რომ ეს კონცერტი იქნება ძალიან საინტერესო.